მიუხედავად ერთკვირიანი ხმაურისა, საყდრისის საბაზოზე ვითარება ჯერჯერობით არ იცვლება. დღეს RMG Gold-ის წარმომადგენლებმა ტერიტორიაზე დამატებითი ტექნიკა შეიყვანეს. საყდრისის გადარჩენის საზოგადოებრივი კომიტეტი კი უკან არიხევს. მათი მთავარი მოთხოვნა სამუშაოების შეჩერება და ადგილზე უცხოელი სპეციალისტების ჩართვა. ბოლო ინფორმაციით კაზრეთიდან ჩვენს კორესპონდენტს გენო ოსიყმაშვილს ვრთავთ. გენო, რა ხდებოდა დღეს მთელი დღის განმავლობაში? საყდრისის გადარჩენის საბაზოზე გამართლებელი ლენტი უკვე შემოვლებულია არქეოლოგმა ზურა გიორგაძემ ის ადგილი შემოსაზღვრა, სადაც ქართულ-ამერიკული ექსპედიციის წევრები კვლევებს ატარებდნენ, თუმცა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა დაცვის სააგენტოს დღევანდელი გადაწყვეტილებით კმაყოფილი არ არიან აქციის მონაწილეები. ისინი აცხადებენ, რომ არქეოლოგმა დღეს ვერ აიღო პასუხისგებლობა იმასთან დაკავშირებით, რომ ლენტის მიღმა გაგრძელებული სამუშაოები უშუალოდ ძეგლს არ დააზიანებს. იღეს პასუხისგებლობას, რომ იმ ხაზის გარეთ, თუნდაც ხაზის გარეთ მუშაობის შემთხვევაში, თუ ძეგლს რეალიზირებს. ხაზის გარეთ მუშაობის შემთხვევაში ვერავინ ვერ აიღებს. საყდრისის ტერიტორიაზე კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენელი ნაშუადღებს ჩავიდა. ტერიტორია, სადაც 2013 წელს ქართულ-გერმანული ექსპედიცია მუშაობდა, არქეოლოგმა ზურაბ გიორგაძემ სპეციალური ლენტით შემოსაზღვრა. გადაწყდა, რომ RMG აქ სამუშაოებს დროებით შეაჩერებს, თუმცა რამდენად დააზიანებს შემოსაზღვრული ტერიტორიის მიღმა სამუშაოები კულტურულ ძეგლს, ამაზე პასუხი სააგენტოს წარმომადგენელს არ აქვს. მე არაფერს არ ვწყვეტო. მე ვწყვეტ ლენტის შემოვავლო. რა ხო მაგას მანდამის ნუ გადაიხსნათ ჩათოროთ ისე რომ მე ჩემი სააგენტოდან ამ წუთში მუშის ფუნქციით წამოვიდა რომ ლენტი შემოვა მესმის კი ბატონო მე არც ერთი მეტრის გარეთ არ გავალ თქვა იმ ბორცვიდან და არც სადაც ქალბატონი ირინა და ბატონი ტომას შარშან მუშაობდნენ არც ერთ პატარა მონაკვეთს არ დავტოვებ ლენტის გარეთ იმ შემთხვევაში თუ სამუშაოები გაგრძელდება ამ ხაზის გარეთო ან მიმდებარე ტერიტორიაზე ის პასუხისგებლობას არიღებს ვერ იღებს იმაზე რა შედეგით შეიძლება დამთავრდეს ეს სამუშაოები. აყდრისი ხაჩაღიანის ტერიტორიაზე RMG Gold-ი მოსამზადებელ სამუშაოებს რამდენიმე დღეა შეუჩერებლად აწარმოებს. დღეს დაახლოებით 11 საათზე დაცვის მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე ბულდოზერი შეიყვანეს. პროცესი საყდრისის გადარჩენის საზოგადოებრივი კომიტეტის ერთ-ერთმა წევრმა გადაიღო. კომიტეტის წევრები ფიქრობენ, რომ დამატებითი ტექნიკა RMG Gold-ს ასაფეთქებელი მოწყობილობებისთვის ჭირდება. ნია ჩვენ არ ვენდობთ ამ კომპანიას, რადგან აქვს საეჭვო რეპუტაცია და მოგეხსენებათ, რომ გარემოს დაცვის სამინისტრო მათ წინააღმდეგ პროკურატურაში გადააგზავნა საჩივარი. აქედან გამომდინარე, სრულ უნდობლობას უცხადებთ RMG Gold-ს და ფიქრობთ, რომ მათ ნებისმიერი ასაფეთქებელი საშუალება რომ გამოიყენონ ამ ტერიტორიაზე, ეს თლიანად ჩამოიშლება და განადგურდება კულტურული მემკვიდრეობა. ძეგლის დაცვის საზოგადოებრივი კომიტეტის წევრები ამ დროისთვის საყდრისის გვერდით მდებარე ბორცვზე იმყოფებიან და უშუალოდ ძეგლის ტერიტორიაზე მიმდინარე სამუშაოებს აკვირდებიან. აქციის მონაწილეები ახალი საგუშაგოს აგებასაც გეგმავენ. საზოგადოებრივი კომიტეტის მოთხოვნები უცვლელია. ისინი საბადოს ტერიტორიაზე სამუშაოების შეჩერებას და ადგილზე უცხოელი სპეციალისტების ჩასვლას ითხოვენ. ამბობენ, რომ ტერიტორიას არ დატოვებენ, სანამ ეს მოთხოვნები არ შესრულდება. ჩვენ აქედან ეს ადვილად წასვლას არ ვაპირებთ. მუდმივად იქნება საგუშაგო, მუდმივად დავაკვირდებით, სანამ არ დაიდება ეს დასკვნა ექსპერტების, საერთაშორისო ექსპერტების, რომელსაც ველოდებით და რომელსაც შეკვირდა მინისტრი. საყდრისის გადარჩენის მოთხოვნით კულტურული ძეგლის ტერიტორიაზე აქციები 14 აპრილიდან იმართება. სულ ცოტა ხნში ცნობილი გახდა, რომ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტო მონიტორინგისთვის ხვალს გამოგზავნეს ექსპერტებს, თუმცა ამ ექსპერტების სახელები ჯერჯერობით არ არის ცნობილი და ხვალ გახდება ცნობილი, თუმცა ამ გადაწყვეტილებით კმაყოფილები არ არიან საყდრისის გადარჩენის საზოგადოებრივი კომიტეტის წევრები. ისინი აცხადებენ, რომ მათი მოთხოვნები უცვლელია და მანამ არ დაიშლებიან, სანამ საერთაშორისო სპეციალისტები არ ჩამოვლენ საყდრისის ყაჩაღიანის საბადოს შესასწავლად. მადლობა, გენო, ეს იყო პირდაპირ.